სალმებით. წარმოგიდგენთ, პირველ გაკვეთილს და პირველი გაკვეთილის სავარჯიშოების შესასრულებლად მოისმინეთ შემდეგი ვიდეო. დღევანდელი გაკვეთილის ამ ნაწილის თემა არის არტიკლები, ეს არის E და N არტიკლები. E არტიკლები დაესმის ისეთ არსებით სახელებს, რომლებიც ხმოვანზე იწყებიან, ხოლო N არტიკლები ისეთ არსებით სახელებს, რომლებიც ხმოვანზე იწყებიან. ინგლისურად თანხმოვანი არის consonant, ხოლო ხმოვანი არის vowel. ინგლისურ ენაში გვაქვს ხუთი ხმოვანი, ესენი არის A, E, I, O, U. ხოლო თანხმოვნები არიან B, C, D, F, G, H, J, K, L, M, N, P, Q, R, S, T, V, W, X, Y, Z. აქ წარმოდგენილია ოთხი არსებითი სახელი. Kata, cat, იწყება თანხმოვანზე, a cat. Dog, ძაღლი, იწყება თანხმოვანზე, dise, იქნება a dog. Elephant, spilo, იწყება ხმოვანზე, it is-ზე, შესაბამის იქნება an elephant. ხოლო octopus, რვაფეხა, იწყება ხმოვანზე, o, იქნება an octopus. მოცემული ახსნის მიხედვით, გთხოვთ შეასრულოთ ქვემოცემული დავალებები.